Საქართველოს პრეზიდენტმა Მიხეილ Სააკაშვილმა საარჩევნო კამპანია გურიიდან დაიწყო. Პრეზიდენტი გურულებს ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას და სოციალური პრობლემების მოგვარებას დააფირდა. Მიხეილ სააკაშვილის დასახვედრად ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ნაციონალური მოძრაობის აქტივისტების მობილიზება 4 საათიდან დაიწყეს. ქვეყნის პირველპირ სოფელ ბახვის ცენტრში გურიის გუბერნატორის ოზურგეთის რაიონის საკრებულოს გამგეობის, საჯარო სკოლების და საბავშვო ბაღების თანამშრომლები დახვდნენ. სოფელ ბახვის ცენტრალურ გზაზე გადაადგილების უფლება არ მისცეს მეცხრე არხის და გურია ნიუსის ჟურნალისტებს, როგორც მეცხრე არხს პრეზიდენტის დაცვის უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომელმა განუცხადა, შეხვედრა მედიისთვის დახურული იყო. პრობლემები შეექმნათ ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად განწყობილ ადამიანებსაც. Ჩემს სიმართლეს ყოველთვის დავიცავ, იმიტომ რომ მე უმუშევარი, უსაღელმათ რა ქვია, ვერ ვარსებობ. და რატომ უნდა ვიყო უმუშევარი, მე ამას ვეთხოვ და ძიობ. სოფლის მოსახლეობას ესაუბრება პრეზიდენტი.